Дедашвилобис тема, албат сул амоуцурави икнебода, эхла гансакутреблат нервиулоб, имитом ро ჩვენთან სტუმრად არის ჩემი შვილი მარიკო. Დე, გახსოვს სიმღერა რო ჩავწერეთ? Რა თქმა უნდა, რა დამავიწყდეთ. ესე იგი მარიკო იყო 4 წლის რო ჩავწერეთ სიმღერა. Და ამ სტუდიაში შედგა პრემიერა სხვა დეკორაციაში, მაგრამ ამ სტუდიაში. ნუ ამ სტუდიაში შედგა და ამ სიმღერას დღემდე აქვს 38 მილიონი ნახვა ხალხო. ოჰო, ბრავო. შემოხტა მელია, გამარჯობა ბაჭია, ლალა მაზი ფუკუკი. Katvia Cheshinda Bajias Sorosa Gengastia Gau Burga Melias Ui Gau Zedia Gaya Kvina Sapui Veria Mariko სიმღერის ჩაწერის პროცესი როგორი იყო თუ აი თვითონ ჩაწერის პროცესი მახსოვს ძალიან ეპიზოდურად იმიტომ რომ 4 წლის ვიყავი მაგრამ მახსოვს რომ აი ძალიან გავერთე თვითონ სტუდიაში და მე სიამოვნა და მარიკო როგორი იყავი ხოლმე დედის სიმღერების მიმართ როცა წამოიზარდე მოდესაც ვიზგდებოდი ანუ ჩვენ ოჯახში საერთოდ ყველანაირ ჟანრს უსმენ მაგრამ ბაბუაჩემი ძირითადად უსმენს ბიტლზებს და კლასიკურ როკს და ასე შემდეგ და მე უფრო მის გემოვნებისკენ წავედი თუმცა ახლა რა თქმა უნდა ნინო სიმღერებზე გავიზარდე და მაინც ძალიან ვაფასებ მის ასე ვთქვათ მუსიკალურ კარიერას და რა თქმა უნდა ანუ ვერკვევი ნიოს მუსიკაშიც და ყოველთვის ასე მეკითხება ხოლმე რომ აი ეს როგორია ვთქვათ რამეს რო ჩაწერს და ანუ ყოველთვის ჩემას გზუზიარებ. აი საყვარელი სიმღერა დედის რეპერტუარიდან გაქვს? ჩემი საყვარელი სიმღერა მაინც არის ლექსენთან დუეტი. რომელი? ორი აი. დაუდნები. რომ აი ჩემს ბავშვობასთან ყველაზე მეტად ეს სიმღერა ასოცირდება. ხშირად დაყვებოდი დედას კონცერტებზე, გასტროლებზე. რამე ისეთ შეგემთხვათ განსაკუთრებული, რომელსაც დღეს სიცილით იხსენებთ, იყო ასეთი რამე ამბავი. კონცერტი ტარდებოდა ოდესაში, რომელსაც აწარებდა ოდესის მერია. და ანუ ჩვენც მივდიოდით, მეც კლასიკურად მივყვებოდი ნინოს ამ კონცერტზე და გადაჭდომა ქონდა სტამბულის აეროპორტში და დავხედეთ ბილეთს და ჯერ კიდე იყო 2 საათი დარჩენილი ფრენავდი. გადავწყვიტე რომ აი დავჭდეთ რაღაცა სტარბაქსი დავლიოთ რაღაცა. კი, აი გეითის წინ ზუსტად დავდი. ზუსტად გეითის წინ. და ვუყურებთ რომ ხალხი შედის ამ თვითფრინავში, გონია რომ სხვა. თურმე ჩვენი რეისი იყო და გავაცილეთ მთელი გორი. შვიდათ. შვიდათ ყავის მაშინ. გაგვეპარა რეისი. საბოლოოდ გაგვეპარა რეისი და აღმოჩნდა რომ დაგჭით და რამდენი საათი გაატარეთ? როცა ესე ჩები აეროპორტში. მაგრამ მე გავიგეთ რომ შემდეგი რეისი იყო 12 საათის შემდეგ. მარიკო ისე გავზარდე რომ არასოდეს შენიშნას არ ვაძლევ, აი არ ვეჭუბები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ის შემთხვევა იყო, რომ ნერვებმა მიმტყუნა და ამ ხელა გოგო ხარ მეუთხარი, მე кай შენ საათზე ვერ უნდა დაიხარო. ერთმანეთს ვაბრალებდით, ეს უკვე ხაგიჟეთი იყო. აი, მითხარი როგორი დედაა? ძალიან მეგობრული დედა, ნებისმიერ საკითხზე შეგვიძლია ლაპარაკი და ყველაფერს ითვალისწინებს. აი, როცა ვინმე მოგწონს უმხელ დედას? კი, რა თქმა უნდა. და არის რაღაცას გიკრძალავ? ჩვენი დედა თუ თანხდებით ყველაფერზე რომ ესეთი შემთხვევა ჩვენ შორის არ ყოფილა რომ აი დაჭიგებოდა რომ ამე აეკრძალა და ამიტომ არ ასე. Да მომღერლობა გინდოდა დედასავით როდეს მე? მომღერლობა ადრე მოუწონდა როგორც კარიერა, მაგრამ რომ გავიზარდე, ანუ გავიაზრე უფრო რომ გამდენი თქვა შრომის ჩადება ჭირდება და გამხალ საქმის სიყვარული რომ ამე წარმატებას მიაღწიო ამ სფეროში და მე ეგეთი სიყვარული მუსიკასთან არ მაქვს რომ აი ესე გადავდო მთლიანად ჩემი თავი. კაი, მითხარი მაშინ ვინ გინდა რომ გამოხვიდეს? მე ჩავაბარე მედია და მასობრივ კომუნიკაციების ფაკულტეტზე. ყოველთვის მიზიდავდა აი თქვა ტელევიზიის შიდა სამზარეულო მენეჯმენტი და აი ჩემთან სამ სფეროში ვხედავ. კაც მიღმა ყოფნა ესე იგი. კი. და მართვა.